მოგესალმებით. დიდი პატივია ჩემთვის დღეს აქხოპნა. მივესალმე ჩვენს მოსახლეობას, მაყურებლებს, ყველას ვინც თვალს გვადევნებს. მე მინდა ეს წარმოგიდგინოთ ჩვენ ყველა მერთა თავრობამ ინტერაქციული რუკა, რომელშიც ჩვენ გავაერთიანეთ ყველა ის პროგრამა და ყველა ის პროექტი, რომელიც ჩვენ დავაფინანსეთ 2012 წლის 1 ოქტომბრის შემდეგ. მოგესალმებით, ჩვენი ხელისუფლების მოსვლის დღიდან დავიწყეთ აქტიურად ბიზნესის ხარდაჭერა და დაფინანსება. შეიქმნა ძალიან ბევრი წარმატებული პროგრამა და პროექტი, როგორიც არის შეღავათიანი აგროკრედიტი, აწარმოე საქართველოში და უამრავი სხვა, ასე ვთქვათ, მიკრო პროგრამები. შედეგად ჩვენ დღეს სახეზე გვაქვს 53000 ახალი სამუშაო ადგილი, რომელიც ამ ბოლო რამდენიმე წელიწადში შეიქმნა. და ჯამში 1800-ზე მეტი პროექტი არის დაფინანსებული. Upro konkretuat me minda gitkhat rom shegavatiani agrokreditis parglebshi daakhlobit 97000-ma beneficiarma isargebda. Jamshi aris investirebuli 4 miliardi lari, akidan 800 millionze meti aris sakhmtsipo stanadafinanseba. Da rat shekheba atsarmo sagartvelos am programis parglebshi uge miliard 800 millioni aris investirebuli. Akidan titkmis 190 millioni aris chveni tavrobis dafinanseba. Და შეიქმნა 30000-ზე მეტი ახალი სამუშაო ადგილი. მე მინდა ასევე გითხრათ, რომ ამ პროგრამების, ასე ვთქვათ, მთავარი იდეა და მიზანი, რა თქმა უნდა, იყო მცირე და საშუალო ბიზნესის განვითარება, წახალისება, ახალი სამუშაო ადგილების შექმნა და ასევე, რა თქმა უნდა, ექსპორტზე ორიენტირებული ადგილობრივი წარმოების განვითარება. დღეს წარმოდგენილი რუკაზე და ამ საიტზე, რომელიც ერთად დაამუშავეს ეკონომიკის სამინისტრომ, სოფლის მეურნეობის სამინისტრომ, ყველა ის პროექტი და პროგრამა არის აღნიშნული, შეტანილი, რომელიც ამ ბოლო წლების განმავლობაში მთავრობის დაფინანსებით და ხელშეწყობით იქნა შექმნილი, წახალისებული. ასევე გეტყვით, რომ ჩვენ გვაქვს კიდევ უფრო მეტად ამბიციური გეგმები, მომდენო წლების განმავლობაში ჩვენ გვეგმავთ მხოლოდ აწარმოეს საქართველოს ფარგლებში 2 მილიარდ 500 მილიონ ლარის ინვესტიციას, ანუ ჯამურად ეს იქნება მთავრობის და ბიზნესის ერთობლივი ინვესტიცია. ფიქრობთ, რომ 100000 ახალი სამუშაო ადგილი შეიქმნება და 1300-მდე დაახლოებით ახალი საწარმო დაფინანსდება. რაც შეეხება სოფლის მეურნეობას, ძალიან ამბიციური გეგმები გვაქვს სამმართველობითაც. ჯამში 7 მილიარდი ლარის ინვესტიცია იგეგმება მომდენო წლების განმავლობაში და რა თქმა უნდა, აქაც ათასობით ახალი სამუშაო ადგილის შექმნა არის განსაზღვრული. მე მინდა კიდევ ერთხელ მადლობა გადაუხადო ეკონომიკის მინისტრს ქალბატონ ნათიას, ბატონ ლევან დავითაშვილს, ყველა იმ ადამიანს, ვინც ჩართული იყო პირველივე დღეებიდან ამ პროგრამების შექმნაში. ჩვენ აქტიურად გავაგრძელებთ ბიზნესის ხარდაჭერას იმისთვის, რომ კიდევ უფრო მეტად გავაძლიეროთ ქართული ეკონომიკა, შეგვქონდეთ მეტი სამუშაო ადგილი და რასთავარია დავამართოთ სიღარიბე. აი ეს უნდა იყოს ჩვენი მთავარი საზრუნავი. დიდი მადლობა. ბატონო პრემიერ-მინისტრო, ბატონო მინისტრო, კოლეგებო, მეგობრებო, ქალბატონებო და ბატონებო. დღეს ჩვენ გვაქვს პატივი ერთგვარი შეჯამება გავაკეთოთ თქვენთვის იმ საკმაოდ შთამბეჭდავი შედეგების, რაც მოიტანა 2014 წელს სწორედ ბატონი ირაკლი ღარიბაშვილის ინიციატივით ხორჩესულმა პროგრამამ აწარმოა საქართველოში. ეს არის უკვე საკმაოდ ცნობილი ბრენდი, რომელიც აერთიანებს თავისი ქოლგის ქვეშ რამოდენიმე უმნიშვნელოვანეს მიმართულებას და გვაქვს ძალიან ხელშესახები შედეგები, რომელიც ჩვენ უახლოეს 2 წელიწადში უნდა პრაქტიკულად გავაორმაგოთ. ჩვენ ხშირად გვეკითხებიან მოსახლეობა, დაინტერესებული პირები, ზოგჯერ ჩვენი ოპონენტებიც, სად არის ის ასობით საწარმო, რომელიც რეალურად ამ წლების განმავლობაში ფინანსდება, რომელიც შეიქმნა და ალბათ შეიძლება ვერ შექმნილიყო, რომ არა ჩვენი მხარდაჭერა და ან გადაიარაღდა და გაფართოვდა, რომელიც გავიდა საქართველოს ფარგლებს გარეთ ექსპორტზე ან ჩაანაცვლა იმპორტი. აი სწორედ იმისთვის, რომ ყველასთვის იყოს უფრო მეტად ხელმისაწვდომი, გამჭირვალე, ხელშესახები
დეტალური ინფორმაცია თითოეული ბენეფიციარის შესახებ, რომელი კონკრეტული პროგრამით ისარგებლა, რამხელა მხარდაჭერა მიიღო, რამხელა ინვესტიციის მოზიდვა შეძლო, რა დარგში საქმიანობს და რაც თავარია რამდენი სამუშაო ადგილი შექმნა, ამისთვის არსებობს ჩვენი ახალი შემოთავაზება ინტერაქციული რუკა, რომელიც განთავსდება სახელმწიფო პროგრამების პორტალზე, სახელმწიფო პროგრამების ვებგვერდზე, პროგრამს gov.gg და ყველასთვის იქნება დღეიდან ხელმისაწვდომი. ჯერ ცოტაოდენი სტატისტიკა. მოგეხსენებათ, რომ ბრენდი აწარმოეს საქართველოში აერთიანებს რამოდენიმე პროგრამას, განსაკუთრებით დიდი სიმრავლით სოფლის მეურნეობის მიმართულებით გამოირჩევა პროგრამები, მაგრამ სამი მსხვილი განმახორციელებელი სტრუქტურა არის ამაში ჩართული. პირველი, ეს არის ჩვენი სააგენტო აწარმოეს საქართველოში, რომელმაც ინდუსტრიული კომპონენტის და საკრედიტო საგარანტიო მექანიზმის წყალობით, ანუ მარტივად რო ვთქვათ, სესხის პროცენტის სუბსიდირებით და თანაუზრუნველყოფით ბანკებში, ამ წლების განმავლობაში მხარი დაუჭირა 823 პროექტს, 1.8 მილიონი ლარის ჯამური ინვესტიცია ჩვენი თანადაფინანსებით და ჩვენი მხარდაჭერით იქნა მოზიდული და 30000-ზე მეტი სამუშაო ადგილი. მეორე ტრადიციული მიმართულება, ერთ-ერთი ყველაზე პირველი მიმართულება, რაც ამ ბრენდის ქვეშ ამოქმედა, ეს არის პროგრამები სოფლის განვითარების სააგენტოს ეგიდით, სოფლის მეურნეობის და გარემოსდაცვის სამინისტროს სისტემაში 856 პროექტი, რომელიც ითვალისწინებს იურიდიული პირებისთვის, ინდმეწარმეებისთვის, ხარდაჭერას, მცირე ფერმერული მეურნეობები, ბაღების გაშენება და ბევრი სხვა სამაცივრე მეურნეობები, 464 მილიონი ლარის ინვესტიცია მხოლოდ ამ კომპონენტში და ამ მიმართულებით და 12000-ზე მეტი, თითქმის 13000 სამუშაო ადგილი. მესამე მსხვილი კომპონენტი, რომელსაც ახორციელებს და პასუხისგებელია ჩვენი სახელმწიფო ქონების მართვის სააგენტო ეკონომიკის სამინისტროს სისტემაში შემავალი სტრუქტურა, სადაც ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ იმ მეწარმეებს, განსაკუთრებით რეგიონებში, ვისაც სურთ, რომ დაიწყონ წარმოება და ინვესტიციები განახორციელონ, შეგვიძლია, რომ მიწა გადავცეთ საინვესტიციო პირობებით და ასეთი 117 პროექტი არის დღემდე მხარდაჭერილი, 182 მილიონი ლარის ინვესტიცია და თითქმის 10000 სამუშაო ადგილი. მთლიანობაში, როგორც ბატონმა პრემიერმა ბრძანა, საუბარი არის 1806 მხარდაჭერილ პროექტზე, ბენეფიციარზე, ვიზე ძალიან დეტალურ ინფორმაციას ნებისმიერი სურველი მოიპოვებს ჩვენს რუკაზე. ეს არის 2.5 მილიარდი ლარის ინვესტიცია და ეს არის 53000 სამუშაო ადგილი. ეხლა რაც შეეხება უშუალოდ პროექტების ინტერაქციულ რუკას. ძალიან დეტალური ინფორმაცია აქვს თითოეულ საწარმოზე, თითოეულ პროექტზე, არის რამოდენიმე ფილტრი, რომლის მიხედვითაც ჩვენ შეიძლება მოვნახოთ პროგრამების მიხედვით, ასევე ძიება განვახორციელოთ რეგიონის მიხედვით, კონკრეტული დარგის მიხედვით, რომელ დარგში რა კონტრიბუცია აქვს სახელმწიფოს, რა ახალი საწარმოები ფუნქციონირებს, რამდენი სამუშაო ადგილი შეიქმნა, ინვესტიციების თანხა და ასე შემდეგ. ეს წაახალისებს ახალ ბენეფიციარებს, ახალ საწარმოებს, ვინც ამ დღეებში ჩვენ დარწმუნებული ვარ მოგმართავს აი იმ გაფართოებული პროგრამების ფარგლებში, რაც ჩვენ ეხლა წამოვიწყეთ ყველამ ერთად, რომელიც ეხება ექსპორტის განვითარებას და იმპორტის ჩანაცვლებას. შეგახსენებთ აწარმოეს საქართველოში პროგრამების ძირითად შინაარს. ჩვენ ზოგჯერ ასევე გვეკითხებიან, რომ ეს არის სუბსიდია, რამდენად ეფექტურია, რამდენად გამართლებულია. აი ძალიან მარტივად რო ვთქვათ, ინდუსტრიული კომპონენტის მიხედვით, ანუ სესხის პროცენტის თანადაფინანსების მიხედვით, რაც ნიშნავს პრაქტიკულად უფასო ან იაფ ფულს, კრედიტს იმისთვის, რომ განვითარდეს წარმოება. საკრედიტო საგარანტიო მექანიზმის მიხედვით, რომელიც 2020-ში განსაკუთრებით პანდემიის დროს ამოქმედა მთელი დატვირთვით და ბევრი ბიზნესი გადაარჩინა და ნიშნავს, რომ ჩვენ ბანკის წინაშე თანაუზრუნველყოფაში უდგებით ბიზნესს. თუ შევხედავთ ეფექტურობას, თითოული ჩვენი ჩადებული ლარი, რომელიც მიდის ჩვენი ბიუჯეტიდან, ხუთჯერ მეტ ბიუჯეტში, ესე იგი ხუთჯერ მეტი თანხით ბრუნდება ბიუჯეტში გადასახადის სახით. ანუ ეს არ არის სუბსიდია თავისი შინაარსით, ეს არის ინვესტიცია, რომელსაც სახელმწიფო დებს, ხუთჯერ მეტი უბრუნდება უკან, როგორც გადახდილი გადასახადი იმ ამოქმედებული წარმოებებიდან. დაახლოებით 9ჯერ მეტი კონტრიბუცია კეთდება ჩვენ ეკონომიკაში, მთლიან შიდა პროდუქტში და დაახლოებით 16ჯერ მეტი კერძო ინვესტიციის მოზიდვის საშუალებას იძლევა. ანუ თითო ლარი გამოიმუშავებს 16 ლარს საშუალოდ კერძო ინვესტიციას.
ჩვენ გვაქვს სხვა პროგრამებიც, მაგალითად მიკროგრანტების პროგრამა, როდესაც ცირე გრანტები დაურიგეთ ჩვენ ადამიანებს და ძალიან ელემენტარული ცირე ბიზნეს საქმიანობა წამოიწყეს, აქ არის დაახლოებით 7000 ბენეფიციარი, მაგრამ ჩვენ ამ რუკაზე მხოლოდ იურიდიული პირები და ინვესტორები ყავს დატანებული და რო ვიცოდეთ, ბენეფიციარების რაოდენობა, როგორც ჩვენთან, ასევე სოფლის მეურნეობაში არის გაცილებით მეტი. სოფლის მეურნეობის, სოფლის განვითარების სააგენტოს პროგრამებზე მე მოკლედ ვისაუბრებ, იმიტომ რომ ჩემ შემდეგ ბატონი ლევანი გაშლის ამ თემას. აქ არის გაცილებით უფრო მეტი დივერსიფიკაცია, მეტი საინტერესო პროგრამა, იმიტომ რომ ჩვენი პრიორიტეტი არის სოფლის მეურნეობის განვითარება, ჩვენი საკუთარი სოფლის მეურნეობის პროდუქტის განვითარება, მისი პოზიციების განმტკიცება საექსპორტო ბაზრებზე. შემიძლია ვთქვა, რომ თითოეულ არის ჩადებული სახელმწიფოს მიერ ამ პროგრამებში სულ მცირე 4.5-ჯერ მეტ კერძო ინვესტიციას ქმნის ამ დარგში და თუ შევხედავთ დღეს რომელი დარგების წყალობით გვაქვს ჩვენ ის ორნიშნა ეკონომიკური ზრდა, ნომერ პირველი ეს არის სწორედ სოფლის მეურნეობა და კვების მრეწველობა, სოფლის მეურნეობის პროდუქციის გადამამუშავებელი დარგები. გაინტერესებს სახელმწიფოს მხარდაჭერით შექმნილი. აი, ეხლა მოდით გაჩვენებთ, როგორ მოქმედებს ჩვენი რუკა. როგორ უნდა ისარგებლოს მოხმარებელმა. რუკას გააჩნია თავისი ფილტრები. პირველი ეს არის ვარჩევთ თუ რომელი სააგენტოს მიხედვით დაფინანსებული პროექტი გვაინტერესებს. მაგალითად, სააგენტო აწარმოებს საქართველოში. პროგრამის დასახელება. ავიღოთ სესხის თანადაფინანსების პროგრამა, რომელიც ერთ-ერთი ყველაზე მოთხოვნადია. დარგი, კატეგორია. ვთქვათ, ტექსტილი, ერთ-ერთი ყველაზე დიდი დამსაქმებელი დარგი. რეგიონი. მოდით ავიღოთ იმერეთი. იმერეთში ტექსტილის საწარმოები, რომლებიც ჩვენი იაფის სესხით სარგებლობდნენ. აქ ხედავთ, რომ გამოვიდა რუკაზე იმერეთის რეგიონში ორი ესეთი საწარმო და მაგალითად სააქციო საზოგადოება სამკერვალო კომპანია იმერი. მის შესახებ შეგვიძლია მოვიპოვოთ, ესე იგი სრულია ესეთი პასპორტის სახით ინფორმაცია, ეს არის რამდენია ინვესტირებული თანხა, მუდმივად დასაქმებული 440 ადამიანი, რომელიც სწორედ ჩვენი დახმარების შედეგად მუშაობს ამ საწარმოში, სად მდებარეობს, რომელი პროგრამით ისარგებლა და საიდენტიფიკაციო მონაცემები ამ საწარმოსი. ანუ სრულად არის მოყვანილი ყველა დეტალი, რომელიც შეიძლება აინტერესებდეს სხვა პოტენციურ თუ არსებულ ბენეფიციარებს ცირე ბიზნეს, ვინც ან უკვე მოგმართა, ან მომავალში მოგმართავს. დასასრულს მე მინდა კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა გადაუხადო ჩვენ გუნდს, ჩვენი სამინისტროების, ორი სამინისტროს, იმ სააგენტოებს, რომელიც მუშაობს ამ ადამიანებთან, ყველაფერს აკეთებს იმისთვის, რომ მეტი პოპულარიზაცია გააკეთოს ამ პროგრამების. მინდა ვთქვა, რომ მომავალში ჩვენ გაცილებით მეტი ამბიციური გეგმა გვაქვს დაგეგმილი, ანუ ის, რაც 7 წლის განმავლობაში გაკეთდა, ჩვენ ახლა გვაქვს ამბიცია, რომ გადავაჭარბოთ 2 წელიწადში. ის 2.5 მილიარდი ლარი, რომელიც მხოლოდ ეკონომიკის სამინისტროს პროგრამების მიხედვით ჩაიდო, 2 წელიწადში გვინდა ახლა, რომ ამის ინვესტირება გაკეთდეს ჩვენს ეკონომიკაში და ჩვენ ამას რა თქმა უნდა მივახცევთ. მე მინდა ვთქვა ბატონ ლევან დავითაშვილს, ვიცე-პრემიერს, გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის მინისტრს, თავის ნაწილზე და თავის გეგმებზე ისაუბროს, რაც ასევე არანაკლებ ამბიციურია. დიდი მადლობა. დიდი მადლობა, ქალბატონო ნათია. მივესალმები საქართველოს პრემიერ-მინისტრ ბატონ ირაკლი ღარიბაშვილს, მივესალმები ჩემ კოლეგას, ეკონომიკის მინისტრს, მივესალმები, რა თქმა უნდა, ჩვენს პარტნიორებს, სტუმრებს, რომლებიც ამ პროექტების ბენეფიციარები არიან, მაგრამ არიან, რა თქმა უნდა, სახელმწიფოს ჩვენი პარტნიორები, იმიტომ რომ ყველაზე მეტად ჩვენ რაც გვჭირდება, ეს გვჭირდება მეწარმეობრივი უნარი იმისთვის, რომ ჩვენი პროექტები, ჩვენი დაგეგმილი პოლიტიკა მეტად შედეგიანი იყოს და ორიენტირებული იყოს წარმატებაზე. ის შედეგები, რომელიც ბოლო წლების განმავლობაში სახელმწიფომ თავისი პოლიტიკის აი ამ პროექტების მეშვეობით მიიღო, ამ პროექტების განხორციელების მეშვეობით მიიღო, რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანია, რომ საზოგადოებისთვის იყოს წარდგენილი დეტალურად და ჩვენ ანგარიშვალდებული, ჩვენ ანგარიშვალდებული
დაავადებული ვართ, რა თქმა უნდა, ჩვენს მოქალაქეებთან. შესაბამისად, ყველა ინფორმაცია, რომელიც სახელმწიფო პროგრამების მიხედვით დღეს არსებობდა, თავმოყრილია აი ამ ზუსტად ამ ინტერაქტიულ რუკაზე, რისთვისაც მე მინდა მადლობა გადაუხადო ეკონომიკის სამინისტროს, იმ ადამიანებს, რომელიც ჩართული იყვნენ ამ რუკის და ამ პროექტის მომზადებაში, იმისთვის, რომ ჩვენს მოქალაქეებს მაქსიმალური ინფორმაცია მივაწოდოთ, გამჭვირვალედ მივაწოდოთ ინფორმაცია სახელმწიფოს მიერ დახარჯული თითოეული ლარის, თითოეული თეთრის შესახებ. რა თქმა უნდა, არ შეიძლება არ გადავიხადო მადლობა ასევე იუსტიციის სამინისტროს, რომელიც ჩვენი პარტნიორია, ორი სამინისტროსი, ეკონომიკისა და სოფლის მეურნეობის სამინისტროსი, პროექტების დისტრიბუციის ნაწილში, იმიტომ რომ იუსტიციის სამინისტროს გააჩნია საზოგადოებრივი მომსახურების ცენტრები, ქალაქებში იუსტიციის სახლები და ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ ერთიან სივრცეში ჩვენი მოქალაქეებისთვის ყველა სახელმწიფო პროექტის შესახებ ინფორმაცია ხელმისაწვდომი ყოფილიყო ერთ სივრცეში, ისე რომ მათ არ დაჭირდეთ ყოველ შემთხვევაში კითხვა, ვისთან შეიძლება, სად შეიძლება მიიღოთ ინფორმაცია პროექტებზე, ასევე როგორ ჩავერთოთ პროექტებში და როგორ მიიღოთ მონაწილეობა. ამ ინტერაქტიული რუკის მნიშვნელობა ისიც არის, რომ თითოეულმა ჩვენმა მოქალაქემ ირწმუნოს სახელმწიფოს მხრიდან გაკეთებული ეს გადაწყვეტილებები და ჩაერთონ ამ პროგრამებში, იმიტომ რომ ხშირად ისმოდა კითხვა, ქალბატონ ნათიამას თქვა, რამდენად ჩვენს მიერ წარმოდგენილი სტატისტიკა შეესაბამებოდა რეალობას. აქ არის მოცემული კონკრეტული საწარმოების კონკრეტული ინფორმაცია და ფიქრობ, რომ ეს არის საიმედო სარწმუნო ინფორმაცია იმისთვის, რომ ჩვენ გადავწყვიტოთ ასევე დავკავდეთ მეწარმეობით, ჩავერთოთ სახელმწიფო პროგრამებში და რა თქმა უნდა, ამით შევამციროთ სიღარიბე, რაც ჩვენი მთავარი ამოცანაა და შეუწყოთ ხელი ეკონომიკის ზრდას. ძალიან მოკლედ გეტყვით სოფლის მეურნეობის მმართველობაზე და შეგვიძლია გადავიდეთ კლიპზე, რომელიც მოკლედ მოგვცემს ინფორმაციას ამ საიტის შესახებ. სახელმწიფოს პოლიტიკა გულისხმობს კერძო ინიციატივების მხარდაჭერას და ამაზე არაერთჯერ გვისაუბრია. ჩვენ ღირებულებათა ჯაჭვის ყველა რგოლში გვაქვს დახმარების კომპონენტი. ეს ეხება როგორც საკრედიტო დანადაფინანსებას და საკრედიტო დაფინანსება არის უნივერსალური, ის მოიცავს როგორც პირველ წარმოებას, ისე კვების წარმოების ყველა რგოლს. ასევე ჩვენ გვაქვს სხვადასხვა ტიპის საგრანტო დახმარება, მიზნობრივი საგრანტო დახმარებები, რომელიც ასევე აუცილებელია იმისთვის, რომ ის კაპიტალის დეფიციტი, რომელიც ჩვენ შემთხვევაში ბენეფიციარებს გააჩნია, შეუსოთ და უფრო თამამი ნაბიჯები მიიღონ ჩვენმა მოქალაქემა, გადადგან ჩვენმა მოქალაქეებმა. ასევე ჩვენ გვესმის, რომ სოფლის მეურნეობა ძალიან სპეციფიური დარგია, ამაზე საუბრობდა ქალბატონი ნათიაც და შესაბამისად მრავალფეროვანია ჩვენი პროექტებიც, რომელიც ჩვენი ფერმერებისთვის არის განსაზღვრული. ის მოიცავს ასევე ტექნიკური დახმარების ბევრ მიმართულებასაც, რის გარეშეც მხოლოდ ფინანსებზე ხელმისაწვდომობით ჩვენ, რა თქმა უნდა, შედეგებს ვერ მივახცევთ. ამიტომ კვალიფიკაციის ამაღლება, ცოდნის ამაღლება, სტანდარტების დანერგვა, ეს სოფლის მეურნეობის განვითარების თავმდევი ელემენტია და აქ, რა თქმა უნდა, ჩვენ ყავს ათეულობით ათასი ბენეფიციარი, რომელიც აქ არ არის წარმოდგენილი. ჩვენს კონკრეტულ სლაიდებზე წარმოდგენილია მხოლოდ ის შედეგები, რომელიც ახალ საწარმოებს ან მოდერნიზებულ საწარმოებს მოიცავს, ან მოდერნიზებულ მეურნეობებს. როცა სოფლის მეურნეობაზე ვსაუბრობთ, გვესმის, რომ ეს არ არის ყველა კორპორაციული ტიპის საწარმო, აქ არის მათ შორის ფერმერული მეურნეობები, აქ არის თანამედროვე მეურნეობები, შეიძლება ეს იყოს სასათბურე მეურნეობები ან თანამედროვე ბაღები და გვესმის, რომ ესეც ეკონომიკის მამოძრავებელი ძალაა და სოფლის მეურნეობის განვითარების მნიშვნელოვანია. იმისთვის, რომ ჩვენ გქონდეს ზრდა და გვაქვს მნიშვნელოვანი ზრდა, მნიშვნელოვანია, რომ გქონდეს სტაბილური სანედლეულო ბაზა და ეს სანედლეულო ბაზა უზრუნველყოფს იმას, რომ ჩვენ ძალიან მნიშვნელოვანი ორნიშნა ზრდა გვაქვს ბოლო წლების განმავლობაში, კვების მრეწველობაში და კვების მრეწველობა, ქალბატონმა ნათიამაც აღნიშნა, ეკონომიკის ერთ-ერთი მამოძრავებელი სექტორია და ყველა შეფასებით ერთ-ერთი პრიორიტეტული დარგია ზოგადად ქვეყნის ეკონომიკის განვითარების. ბატონმა ირაკლიმ თქვა, რომ 4 მილიარდ ლარზე მეტი ინვესტიცია ჩაიდო ბოლო წლების განმავლობაში სოფლის მეურნეობაში, საიდანაც სახელმწიფომ 800 მილიონ ლარზე მეტი დახარჯა და გვესმის, რომ არა სახელმწიფოს ინვესტიციები, ეს 800 მილიონიანი თანადაფინანსება, ჩვენ ამ 4 მილიარდ ლარს სოფლის მეურნეობაში ვერ მოვიზიდავდით და აქაც ძალიან მნიშვნელოვანია, რომ აღინიშნოს, ხშირ შემთხვევაში სპეკულირებენ ხოლმე, ამ პროგრამების გარეშეც შეიძლება ასეთი ინვესტიციები განხორციელებული ყოფილიყო და მთავარი კითხვა ალბათ სახელმწიფო პროექტების მიმართ ზუსტად აქ ისმის და აქ მინდა კაფიოდ განვაცხადო, რომ წინა წლების გამოცდილება ამას ადასტურებს, რომ არა სახელმწიფოს თანადაფინანსება არ ხდებოდა კერძო ინვესტიციების მოზიდვა კონკრეტულად სოფლის მეურნეობაში და სოფლის მეურნეობის გადამამუშავებელ დარგში. აქ ძალიან კაფიოა. დღეს ჩვენ გვაქვს რამდენიმე ასეულ მილიონიანი პორტფელი და 3 მილიარდზე მეტი მხოლოდ აგროკრედიტში გაიცა, მაშინ როდესაც 50 მილიონიანი იყო მთლიანად საბანკო დაფინანსება სოფლის მეურნეობისა 2012 წლის
წლისთვის იმ დროსთვის ვიდრე ჩვენ დავიწყებდით სახელმწიფოს მხრიდან შეღავათიანი ფინანსური რესურსების გაჩენას ჩვენი ფერმერების. შესაბამისად აქ ძალიან მარტივი პასუხი შეიძლება დავინახოთ, მაგრამ ეს ყველაფერი რაც აქ არის წარმოდგენილი და მნიშვნელოვანი და შთამბეჭდავი შედეგები, რამაც მოქცა როგორც ეკონომიკური ზრდა, ისე თვითუზრუნველყოფის ამაღლება აგროსასურსათო სექტორში, გაზრდილი ექსპორტი და შემცირებული იმპორტი, რა თქმა უნდა არ არის საკმარისი. იმისთვის, რომ ჩვენი ქვეყნის თითოეულ მოქალაქემდე მივიტანოთ და განსაკუთრებით სოფლა ცხოვრები მოქალაქეებისთვის მივიტანოთ კეთილდღეობა, ჩვენი ძალისხმევა აქ უნდა გაიზარდოს და ზუსტად ეს არის მოცემული ჩვენს 10-წლიან გეგმებში. Თუ დღეს ჩვენ მივიღეთ შედეგები, რომელსაც თქვენ აქ უყურებთ და მივიღეთ რამდენიმე მილიარდიანი დაფინანსება სოფლის მეურნეობისთვის ბოლო წლების განმავლობაში მოყოლებული 2013 წლიდან დღემდე, ჩვენ გვაქვს ძალიან ამბიციური გეგმა, რომ შემდეგი 10 წლის განმავლობაში სოფლის მეურნეობის სექტორი დაფინანსეს 7 მილიარდი ლარად. ეს იქნება ინვესტიციები, რომელიც მოგცემს საშუალებას, რომ ქვეყანა არა მხოლოდ თვითუზრუნველყოფილი იყოს სრულად, არამედ 3 მილიარდზე მეტი იყოს ექსპორტი და ნეტო ექსპორტი 2 მილიარდ დოლარს აღემატებოდეს, აჭარბებდეს, ასევე გასამაგდეს ფაქტიურად ყველა მიმართულებით სოფლის მეურნეობის გამოშვება. ეს ეხება როგორც მემცენარეობის სექტორს და აქ ჩვენ გვაქვს ამბიციური გეგმა, რომ 3 მილიონ ტონას გადააჭარბოს მემცენარეობის პროდუქტების წარმოება მაშინ, როდესაც ჩვენ ისტორიულ რეკორდს ზუსტად გასულ წელს მივაღწიეთ და ეს იყო 800 000 ტონა. ასეთივე ამბიციური გეგმები გვაქვს, რომ მეცხოველეობის მიმართულებით ძის გარდა ჩვენ დაახლოებით 150 000 ტონა ხორცის პროდუქტების წარმოება შევძლოთ, ისე 2030 წლისთვის ჩვენ შევძლოთ 700 მილიონ ლიტრზე მეტი ძის წარმოება და ყველა მიმართულებით ძალიან კაფიო, ძალიან კონკრეტული გეგმა გვაქვს შემუშავებული, რაც იყო საქართველოს პრემიერ-მინისტრის გადაწყვეტილება და დავალება, რომ სექტორული ხედვა გქონდეს და დროის კონკრეტულ მონაკვეთში ჩვენ ვიცოდეთ რა შედეგებს უნდა ვახცევდეთ იმისთვის, რომ კიდევ უფრო გამჭვირვალე იყოს ჩვენი საქმიანობა, კიდევ უფრო მეტად ანგარიშვალდებულები ვიყოთ თქვენთან საზოგადოებასთან. აი ამ ანგარიშვალდებულების დემონსტრაცია და ფიქრობ, რომ კაფიო და თვალსაჩინო დემონსტრაცია ეს ინტერაქციული რუკაც, რომელიც აბარებს ანგარიშს ჩვენს მოსახლეობას, თუ ამ წლების განმავლობაში რა გავაკეთეთ, რამდენად გამჭრიახად დავხარჯეთ სახელმწიფო თანხები, თქვენს მიერ გადახდილი გადასახადები და ქალბატონ მათიამაც აღნიშნა და აქ არის მოყვანილი რიცხვები, რომელიც ადასტურებს, რომ სახელმწიფოს მხრიდან ჩადებული ინვესტიციები, რომელიც მეწარმეობის, მცირე და საშუალო მეწარმეობის განვითარებას ითვალისწინებს, იძლევა უკუგებას რამდენიმეჯერ და ეს არის ინვესტიცია, რომელიც არის გამართლებული და შესაბამისად ჩვენ პირნათელი ვართ ჩვენს მოქალაქეებთან. დიდი მადლობა ყურადღებისთვის და ახლა ჩვენ შეგვიძლია ვიქხილოთ ვიდეორგოლი, რომელიც დეტალურად აღწერს ამ პროექტს. დიდი მადლობა. გაინტერესებს სახელმწიფოს მხარდაჭერი შექმნილი საწარმოების, სასტუმროებისა და თანამედროვე ბაღების შესახებ. რას და სად საქმიანობენ, როგორ ვითარდებიან, ან რამდენ ადამიანს ასაქმებენ. შედი ელექტრონულ პლატფორმაზე პროგრამს gov.gr